მოგესალმებით Echo Chamber-ის სტუდიიდან. პატარა შესვენება გქონდა აღდგომების დღესასწაულთან დაკავშირებით. დღეს ახალი ეპიზოდიც დაიდება, ანუ თქვენთვის უკვე წინა კვირა იქნება. და მოკლედ განვაახლეთ ჩაწერებით. დღეს ჩვენი სტუმარი არის ანა, ISSA-ის სერტიფიცირებული ნუტრიციოლოგი, სხვადასხვა ჩვენთან გაიარა ფიზკულტურაში კურსები. ასევე აქვს ძალიან საინტერესო ბლოგი ბავშვთა კვებასთან დაკავშირებით, კონკრეტულად ამის გამო მყავს დღეს სტუმრად და თქვენ ძალიან მოგეწონებათ დარწმუნებული ვარ და ფსიქოლოგიც არის შენი პროფესია, ხო, ანა, როგორც ვიცი. გამარჯობა და დიდი მადლობა მოსვლისთვის. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. გამარჯობა სანდრო. ესე იგი, დღეს საინტერესო თემაა, სხვათა შორის. ხო, ბავშვთა კვება, რაც ზოგადად საქართველოში საზღვარგარეთ არ ვიცი და საქართველოში მე მგონი აი ესე ახალბედა დედებმა გააქტიურეს ამაზე საუბარი, თორე ისე საერთოდ დიდად ყურადღება არ ექცევა. პედიატრისგან თუ გავიგებთ ხოლმე რაღაცა რჩევას, მაგრამ ძირითადად ზოგადი რჩევები ახლა პედიატრი მაინც ექიმია და არა ნუტრიციოლოგი. და ანა, პირველი კითხვა მაქვს შენთან ესეთი. რამ გამოიწვია შენი ინტერესი ბავშვების კვებას? ჩემი ინტერესი გაჩნდა ესე ბუნებრივად, როცა დედა გავხდი და დავდექი მეც უკვე ამ ფაქტის წინაშე რომ გადავედი მყარკვებაზე, დავიწყე ფიქრი, მანამდეც მქონდა რაღაც მოძიებული ბავშვთა კვებასთან დაკავშირებით და პედიატრიც დამეხმარა, საკმაოდ კარგი პედიატრი მყავს ამ კუთხით და ძალიან მადლობელი ვარ. სწორი მიმართულება მოგცა და უკვე შემდეგ ჩემი ფსიქოლოგიის განათლებაც ჩაერთო და მივხვდი რომ მხოლოდ კვება არ იყო თავარი, აქ უკვე იყო მნიშვნელოვანი თუ როგორ მივუდგებოდით ესე ფსიქოლოგიურად რომ ბავშვის კვება არ არის მხოლოდ კვება, ეს არის უფრო ემოციური ფაქტორიც, ქცევაც და ასევე მშობელსაც ძალიან დიდი როლი ენიჭება ამ მხრივ როგორ მიმართავთ ამ პროცესს. ასევე დამეხმარა ისიც რომ ჩემი პატარა კარგად გამყვა ამ კვების პროცესში და არ იყო ჭირვეული და კარგად მიიღო ეს მყარი საკვები და რაღაც ესე ბედნიერად მივყვებოდით ამ კვების რუტინას და ხელი შემიწყო ნამდვილად. თუმცა არ არის ეს რაღაც ის ანუ ყველა პატარა ინდივიდუალურია და თუ თავიდან არ დაიწყო ბავშვმა კვება, ეს ანუ არ ნიშნავს რომ რაღაც განგაშის არის უნდა შემოვკრათ. ყველა ინდივიდუალურია და რა თქმა უნდა აქ მშობელი უნდა მიუდგეს სწორად და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს რა თქმა უნდა. ანა, თქვენ ყავთ შენობით გადავიდეთ, ხო? კი, რა თქმა უნდა. ანა, შენ ყავს ერთი შვილი, როგორც ვიცი, 3 წლის არის. ლაქტაციაზე ვიყავით ცოტა ხანი და შემდეგ მომიწია რომ უკვე ხელოვნური დანამატი ჩამენაცვლებინა ფორმულით ჩავანაცვლეთ კვება და 6 თვიდან დავიწყეთ მყარი კვება. 5-6 თვიდან უკვე ბავშვის მზაობასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ უკვე როცა კარგად უჭირავს თავი მაგალითად სკამაგიდასთან რომ დავსვავთ, როცა უკვე იწევს საკვებისკენ და დაინტერესებულია მყარი კვებით, სასურველია რომ დავიწყოთ ეტაპობრივად და ასევე აუცილებელია რომ კონდეს წარმოდგენა ალერგენებთან დაკავშირებით, უნდა მოხდეს 2-3 დღის პრინციპით თითო კვების შეთავაზება, რომ დავაკვირდეთ როგორ მიიღებს ამ პროდუქტს. თუ ალერგიულია, რა თქმა უნდა გავაჩეროთ რაღაც პერიოდი და აღარ შევთავაზოთ. რა თქმა უნდა. კონკრეტული პროდუქტი. აი, მეორე კითხვა მაქვს ესეთი, ძალიან ზოგადია და აი შენ რას გვეტყვი? ყველაზე დიდი შეცდომა, რასაც მშობლები უშვებენ კვებაში. ჩემი დაკვირვებით არის პირველი დავასახელებდი იძულებითი კვება და მშობლებს გონია რატომ რაღაც რო ყველა ბავშვმა უნდა ჭამონ და ოღონდ ჭამონ. გაწყვეტები შეცდომა ჩვენც დაუშვით. უშვებთ ახლაც და რო ვიძახი. გვემართება და ეს არის თითქოს ჩვენი კომფორტის ზონიდან ვერ გამოვდივართ. ანუ ბავშვის კომფორტს უნდა მოვერგოთ რატომღაც და ეს იძულებითი კვება შემდეგ ვიწევს რაღაც ანუ შიმშილის სიგნალების აი აზიანებს ამ ყველაფერს და ნამდვილად შედეგიანი ნამდვილად არ არის. და მეორე რასაც დავასახელებდი ეს არის რეჟიმის არქონა, ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ანუ აი ძილის რეჟიმის შემდეგ დავასახელებდი კვებას. თუ ბავშვთან ეს მიმდინარეობს რუტინულად, მისი ტვინიც და ფსიქიკაც უფრო მშვიდად არის და აი უფრო კარგად, ბევრად უფრო კარგად და დედასაც უადვილდება უფრო მეტად. თუმცა ახლა ბევრს არ ეწყობა ხელი მშობელს და მესმის რომ მთელი დღე უნდა იყო ბავშვთან, გაწერო ეს ყველაფერი, ახლა აჭამო ესე, ახლა ძილი და ინდივიდუალურია, მაგრამ როგორც მოგვიხერხდება, იქიდან გამომდინარე უნდა შევქმნათ ეს რუტინა. კი, ნამდვილად რუტინაში გულისხმობა ის საათობრივი კვება თუ ყველა პროდუქტის მიღება. აი 9 საათით გადააცილოს არ არის პრობლემა, მაგრამ აი მაინც ძირითად ჩარჩოში რომ მოვექცეთ,
ნუ საუზმე სადილი ვახშამი ხემსი ბავშვის ასაკიდან გამომდინარე როგორც ეკუთვნის ნუ მყარიყვების რაოდენობას იზრდება ასაკის მატებასთან ერთად და ძილიდან გამომდინარე ზოგი პატარა ეხა დილით ადრე იღვიძებს ზოგი ცოტა გვიან და აი აქედან გამომდინარე ჩავჯდებით ამ ჩარჩოში მე თვითონ გვკარნახობს უკვე როგორ მოვიქცეთ და აი მის სიგნალებს უნდა უსმინოთ ესე რო ვთქვათ და აი ერთი შეკითხვა გამიჩნდა უცებ და ჩაგეკითხები მაგანითად ეხაც ვერის ვქენი ეგრო აი ცოტას ვაძანებთ რაღაც ვაჭვენთ მაგრამ ზოგჯერ ხო არის აი რეჟიმი აქვს და ჭამის დრო მოვიდა მაგრამ მაგ დროს თამაშობს ან რაღაცა სხვა აქტივობითაა დაკავებული და ანუ შიმშინი შენობა ფიზიოლოგიურად კი აქვს, მაგრამ აი უფრო excited არის, უფრო სხვა იმაზე გადარწու და არ მინდა აპროტესტებს და არ უნდა და ცოტა ძანის დატანება გიწევს, რომ მაგ დროს საჭამო. უნდა ვაჭამოთ მაგ დროს თუ ჯერ მორჩეს თამაში და მე პრაქტიკაში არ გაუმართლები ამ შემთხვევაშიც ზადატანებას. იმ დღეს მე როგორც ესე რა თქვა, ხელი ჩამიქნევია იმ მომენტში დამიცდია, რომ ალბათ ის უფრო მნიშვნელოვანია იმ მომენტში, რადგან ბავშვმა შეიძლება ერთ თქვა სადილზე არ მიიღოს სრულად ულუფა და მერე დააბალანსოს ვახშამზე. ანუ ეს კალორიებიც ხო ეხლა თვითონ აკონტროლებს ამ ყველაფერს და ეს რო გავიაზრებ ეს თითქოს უფრო მშვიდად ვარ. რადგან აი დედის ემოციები და მშობლის ემოციები ძალიან გადადის შემდეგ ბავშვზე და ისტრესება ხა მე რაღაც ფოთა ბავშვიც რაღაც ისეა და თითქოს გრძნობს რომ აი თუნდაც რაღაც სიტუაციებში რომ მოხვდებით ხოლმე და იქ არ გამოგდის ეს კვება და სრული სადილი ის ერთი დღე და ორი დღე უნდა მივცეთ ალბათ უფლება თვითონ როგორც უნდა ისე იყოს. ნამდვილად. ესე იგი ჩვენ ოჯახში მე ყველაზე სწორად ვიქცევი ჩემ შვილთან მიმართებაში, არ ვაძალებ, აღარ მინდა მე თქოს არ გიქა. აი ეს ისე თქვი რა, ზუსტად თქვი რომ აი დაარეგუნი რა, აი ბაღშიც რო არის, ვატყობთ, აი შენს ხო ვატყობ, რომ ფიზიკურად ნაკნებს ჭამს და მე საღამოს მოდის, აბალანსებს, იმიტომ რომ მეტი შია და ითხოვს რა მეტად. გადართულია მისი გონება სხვა რაღაცას და მეც ესე ვიყავი ბავშვობაში, როცა ვთამაშობდი, ნამდვილად არ მეცალა კვებისთვის და ბედნიერი ადამიანებს აღარ ახსოვთ საკვები რაღაცნაირად გონება, უფრო არ არის ორიენტირებული და უფრო მეტად მე ესე ვფიქრობ, რომ უფრო სწორად იღებს საჭირო რაოდენობის და ჩვენ გადამეტებული ჭამაც უფრო სევდის რაღაც ისეთ თემებში გიდებს. როცა მოწყენილები ვართ, მაშინ უფრო გვინდა. ვიდრე ფიზიოლოგიაში. იცი რა მაინტერესებს, ჯანსაღი კვება დიდებისთვის რას ნიშნავს, ვიცით და ბავშვისთვის რას ნიშნავს? ბავშვისთვისაც არის დაბალანსებული მრავალფეროვანი მენიუ და ასევე დავამატებდი 7 გარემო მაქსიმალურად და სადაც უკვე ბავშვი სწავლობს თვითონ აი ამ სიგნალების რეალურად შიმშილის სიგნალების მასაც მიღებასაც და ანუ დედამაც უნდა შეუქმნას და მშობელმაც უნდა შეუქმნას აი ეს გარემო რომ არა მხოლოდ მარტო კვება იყოს და მდიდარი მიკრო და მაკრონუტრიენტებით საკვები არამედ აი ეს 7 წყარი გარემო და არ უნდა იყოს სტრესული კვება და მისთვისაც არ უნდა ასოცირდებოდეს ეს პროცესი სტრესთან თორე როგორც საკვებს ისე კვების პროცესაც შეიძულებს რა თქმა უნდა. აი ეს მაინტერესებს ახლა მინდოდა სანამ ჩავრთავდით ჩაწერაზე საუბრობდით ბავშვის კვებაზეც მანამდე და მინდოდა ერთ რაღაცის თქმა დედა ჩემი მაგალითად მეუბნება 1-2 დღის წინ მითხრა და ვიფიქრე რაღაც მომენტში სწორს ამბობს თქო გაგიკეთებო რაღაც სალატს ნუ არ ვიცი აი ხორცის სალათა რაღაცეებით არაჟნით და ასე შემდეგ ჩვენ სახლში არ არის ხოლმე ეგეთი საკვები ძირთადად და ჩვენ გვაქვს ძალიან სხვანაირი კვება ბოსტნეული, ხილი, ხორცი, ანუ იმ დღეს გაკეთებული, ან თევზი იქნება, გარნირები, ნუ ყველი ასე შემდეგ, კვერცხი, ავოკადო და აი ასე. და დამიანეც ჩვენი შვილი ასე არის შეჩვეული კვებას. ანუ არ იცის აი ის ქათვის სალათა რა არის, თუნდაც ჯანსაღი ვერსია მაგისი არ იცის რა არის და არც შეჭამს, აი რომ დაუდო არ არსებობს. აი ეს ფიქიითერი როა ტერმინი ხო შერჩევითი კვება ხო ბავშვებში თვითონ სახასიათოდ აქვთ კიდე ბავშვებს რაღაც ეტაპი და აი თქვენ რასაც საუბრობთ ეგ უკვე ნამდვილად გარემოდან და ოჯახიდან არის როგორც ჩვენც ესე კერძებს რო არ ჭამთ რაღაც კარგი ის არის რომ ამ შემთხვევაში რომ მაგალითად არ უყვარს ნამცხრები დიდად ტკბილი საერთოდ არ მოუნდება არც ახსენდება ეგეთი რაღაცა ჩიფსები ასეთი ანუ აი არაფერი მაგრამ ანუ რაღაცა სიახლეც არ გასინჯავს. ეგ ბავშვებს აქვთ და ერთი მიზეზი არის რომ ნაცნობი ტვინს მოსწონს ნაცნობის მიღება და აი ეს ამოჩემებაც რო აქვთ ხოლმე 1, 2, 3 პროდუქტის
უყვარს ან დამახსოვრებულის და რაღაცა 1 წლიდან 5 წლამდე არის ეს სენსომოტორული განვითარების ნაწილი ბავშვებში, როგორც ფსიქოლოგები ამბობენ. და ასევე ოჯახიდან რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დედა რასაც ამზადებს, რასაც შესთავაზებს ბავშვს, შეიძლება თავად არ მიურთვათ, მაგრამ ბავშვს უნდა გავასინჯოთ მაინც რომ სამომავლოდ თუ გვინდა რომ ეს პროდუქტი მით უმეტეს ჯანსაღია რომ გაეცნოს და იცოდეს. და ძირითადად აი ოჯახის კვება, ამიტომ ამბობ ხოლმე მშობლებსაც ვეუბნებით რომ ჩაერთეთ ხოლმე მომზადების პროცესში, უფრო მისთვის ახალისო იქნება და დაინტერესდება და ნუ ბავშვს ასაკსაც გააჩნია, რა თქმა უნდა, ეხლა როცა შეძლებს თავადაც ამ ყველაფრის მიღებას და აი ანუ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა ექცევა ნამდვილად ოჯახის კვებას. თუ ოჯახი ანუ ხდება არაჯანსაღი კვება, ანუ კოკა-კოლა და რაღაც მსგავსი პროდუქტები, რა თქმა უნდა, ბავშვს მიიღებს. ნუ მე ახლა შევჭამო რაღაც კონკრეტულად არაჯანსაღი და ბავშვს ბროკოლი დავუდო, ნამდვილად არ შეჭამს. ანუ თავად უნდა ვიყოთ მაგალითები და ჩვენგან ზუსტად აკოპირებენ ამ ყოველივეს. ანუ არა მარტო კვების საკითხი, ანუ ქცევებით და საუბარიც და ბევრი რაღაც გადავა. დაიწყო ისე ფაფას დილით შვრიას რო ვაკეთებ. კი, ნუ ჩვენ ოჯახში. ნუ ყარ მშობლების მიბაძვა რაღაც ან პრიორიტეტები ვარ ჩვენ მისთვის რაღაც ისეთი და ძალიან. დამიანეს მით უმეტეს უყარს ანდროს მიბაძვა, ხანდახან ვფიქრობ, იმიტომ რომ ბიჭია და ანუ მამის უფრო ისა აქვს და საჭმელის პრინციპში ეგეთი უფრო უყარს, ანუ რაც ანდროს უყარს, 4 წლის ბავშვისთვის ხორცი უნდა ხოლმე. აი ჩემი პატარა წესია და ბიჭებში უფრო მეტად არის მოთხოვნა და რასაც დავაკვირდით, გოგოებში უფრო არის ხოლმე აი ეს კვებითი მიუღებლობა რაღაცა საკითხებში და ბიჭები უფრო პრეტენზიო მჭამელები არიან. ეხა არ ვიცი რა იწევს ამას ეთყობა ბიოლოგიურად ალბათ სქესი არ ვიცი არის. თუნდაც აი კალორიაჟიც ხო ეხა მამაკაც უფრო მეტი გჭირდება რაღაც ქალსაკლები და ეთყობა არის ეს რაღაც ისე. აი აქ შემდეგ კითხვა იყო, უნდა ვაიძულოთ თუ არა ბავშვს ჭამაო და პირდაპირ უკვე ამაზე გავეცით პასუხი, ხო, საერთოდ არ უნდა დაამთავრე ალბათ ნუაისაში განსაკუთრებით, იმიტომ რომ მართლა ძალიან ცუდი შედეგებზე გავდივართ. სამომავლოდ შეიძლება კვებითი ქცევის დარღვევებიც გქონდეს და ძალიან ისეთი პრობლემები შეუქმნას მე თვითონვე. სხვაჩერს არიან ბავშვები, ხა ჩვენ გარემოცვაშიც მე გამიგია, რომ აი სანდროს ყავს მეგობარი, რომელმაც ერთხელ თქვა, რომ ჩემი შვილი არაფერს არ ჭამსო, ანუ აი პირდაპირ მნიშვნელობით, ნუ ალბათ ფაქტია ხა არაფერს რა, მაგრამ ალბათ ძალიან ცოტას ჭამს. ხო, და მაინც იზრდებიან, აღმოჩნდა რომ მაინც იზრდებიან, იმიტომ რომ ის ბავშვი უკვე შედარებით ასაკეთს ადამიანზე დიდია და ანუ გაიზარდა რა მოჭმელობით. კი, გაიზრდებიან, რა თქმა უნდა, მაგრამ ნუ ხა ჩვენ გული გწუხდება, რომ გვინდა რომ მივაწოდოთ ეს ყველა მინერალი, ვიტამინიც ბავშვმა ხილიც მიიღოს, ბოსტნეულიც, განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანია ეს ბოჭკოც, ხორციც, სილაც, მით უმეტეს 6 თვიდან რკინის რაოდენობა იმდენად იზრდება, რომ აუცილებლად უნდა დავტვირთოთ ესეთი საკვებით და დამატებითი კვება აუცილებელია და ანუ აი არ ვიცი, რა ვიცი, ხა ზოგი დედა არასწორი მიდგომა აქვს, ზოგი ესე მოთმინებით ელოდება და ნამდვილად უნდა მოვითმინოს და შვედად უნდა მივყვეთ ბავშვის კვებას. რაღაცა შუაში აი ბალანსია და ძალიან დაძანებაც არა და ისე რომ აი რაღაცა ძალიან არაფერი ჯანსაღი და არაფერი რაღაც nutritional nutrition-ს არაფერი არ მომწონს და მარტო რაღაც ისეთები ჭამოს, ეგეც არასწორი იქნება რა. იდეა დავამატებ, რომ აი ამ დროს როცა ერთი კონკრეტული ფორმით არ მოსწონს საკვები, შეგვიძლია რომ აი ეს სხვა ფორმით შევთავაზოთ. ზოგს არ უყვარს წვნიანი და თუნდაც ის ხორცი როცა წვნიანშია, შეიძლება მშობელმა გაუკეთოს კატლეტი ან გუფთა და ასე მოეწონოს. ან რაც უყვარს იმ საყვარელ პროდუქტს შეურიოს ეს რაც არ მოსწონს და აი ასე ნელ-ნელა მიეჩვიოს პატარა, იმიტომ რომ აი დაახლოებით როგორც კვლევებიდან მაქვს ინფორმაცია, 10-15 მცდელობა მაინც ჭირდება ბავშვს თურმე რომ ერთი კონკრეტული საკვები მოვაწონოთ. აი ერთი ფრის როგორ უნდა გადავაყვაროთ, აი თუ არის. ჩემ პატარას გასინჯული და დღემდე რომ შევთავაზეთ ერთხელ რესტორანში არ დააკარა პირი. იმიტომ რომ არ იცოდა ხო? არ იცოდა. და სახს არ ვამზადებ. ნუ მიუხედავად იმის რომ ხა შემიძლია ჯანსაღად მოვამზადო, რატომღაც მაინც აი კარტოფილთა ცოტა ესე ვარ ხოლმე და რა ვიცი, შეგვიძლია რომ ბატატით შევთავაზოთ, ბატატის სახით ფრი. აი ბატატი არ მოწონს. მაგრამ ახლა ეს არ ამგონია რომ ჩვენთვის პრობლემაა. რაღაცაში ერთხელ სადღაც აიყვან, იქ არა უშავს და ისე ხა დამიანეს რა სადააქვს. არა ის რო ავიღოთ რა, ის სხვადასხვა გზით მომზადე კარტოფილი მარტო ფრის სახით მომზადებული მოწონს. არც მოხარშული არის პირველი ეგეთები არ მოწონს. რა თქმა უნდა რომ მე სხვა ფორმითაც მოეწონოს, ეხლა არ არის არანაირი პრობლემა. ანუ 2-3 პროდუქტი როცა მოწონს
ბავშვს ან მხოლოდ არ უნდა აღვიქვათ როგორც პრობლემა და ვეცადოთ რომ სხვა პროდუქტები სხვადასხვა სახით შევთავაზოთ. და ისევ იძულებით იყვება არ ჩაგვერთოს მერე და ისევ ესე არ გადავიდეთ, რომ აი რატო, ანუ ბავშვი მაინც თვითონ აბალანსებს ამ ყველაფერს და აი ეს არის ზუსტად რომ ნორმა რაღაცა 5 წლამდე, როცა ესეთი არჩევით იყვება აქვს პატარას და არ არის ეს რაღაც ძალიან საგანგაშო მდგომარეობა. მოთმინების ამბავია, აი უჭეთ დედას ძალიან ბევრი რაღაცის ის უწევს შობელს ზოგადად, ნუ დედა თუ უფრო მეტად ჩართულია, ხა ჩემი მეუღლე ჩართულია, მაგრამ ძირითადად მაინც კვების ამბებში მე ვარ ხოლმე ჩემ შვილთან. ჩვენ ერთნაირად ვართ ყველაფერში ადამიანესთან ჩართული, ხელს გვიწყობს ჩვენი საქმიანობა, რომ დისტანციურად ხდება ძირითადად და ამიტომ ხშირად ბევრ დროს ვატარებთ ადამიანესთან ერთად და ხო ეს ძალიან კარგია კი ნამდვილად და ოჯახური დილები ძალიან საკუთრებით აუცილებელია. ზუსტად ამ ოჯახური დილიასთან დაკავშირებით მაინტერესებს რამდენად მნიშვნელოვანია ეხა ყველა ყველა კვება საუზმე სადილი და შემდეგ ვერ იქნება ყოველთვის რომ ერთად შევიკრიბოთ სამივე თუ რამდენიც ვართ ოჯახში მაგრამ აი ალბათ აუცილებელია ხო რაღაცა ერთი დღეში ერთი მაინც რო იყოს ერთად ჭამის რა თქმა უნდა აუცილებელია ნამდვილად და რო ხედავს პატარა რო აი როგორ არის ეს ოჯახური სადილები და ის თვითონაც აი მაგალითად ჩემი პირადი მაგალითით მე და ჩემი მეუღლეს რო ქონია ეს ვახში საათი სადღაც დაახლოებით 1 საათი დასრულებული რო ქონია კვება მოცუნცულებულეს თავის თებშით რაღაც მიცმინდა თქვენთან და აი ძალიან უყვარს ეს ემოციები ის რაღაც და მithomet ეს მე დადებითი განწყობაც ვყალიბდება საკვებთან და ეს მისთვის უკვე არის რაღაც აი ტრადიცია რომ დააჭდეს ესე მაგიდასთან და კულტურულად მიირთვას და რაღაც ესე არ ზდიოს მშობელმა კუდუკა რომ აი ეს ხოჭოს მაღაზია მქონდა ერთი შეკითხვა რომ ტელევიზორი კომპიუტერი ნუ გასაგები რომ არ აქვს მაგრამ აი რო ჭამს და თარო თამაშის ამბავი რამდენად ანუ სახიფათოც არის მე როგორც ვაქ ინფორმაცია იმიტომ რომ გადაცდენის რისკიც იზრდება ამ შემთხვევაში და ანუ გაუაზრებელი კვება უფრო ერთვება ბავშვს ამ მომენტში და შეიძლება ის დანაყრების იმპულსიც უფრო ვერ მიეწოდოს და რო თამაშობს უფრო მეტის ჭამა გარცუნი რო უფრო მეტის ჭამა შეუძლია და კი ეს ტელევიზორთან რო აჭმა ხო და მაგას ვიდეთ ოღონდ ჭამოს და აი ტელევიზორთან არა ისე რო აი რაღაცას რაღაც ხან რაღაც ავაწყოთ რაღაც გავაკეთოთ ყურადღება გადატანეთ ჯობია მაინც რომ არაფერი არ აკეთოს და ჭამოს არა თავიდანვე ანუ ზოგადად 6 თვიდანვე უნდა დავიწყოთ ამაზე ზრუნვა თითქოს ადრეა მაგრამ ანუ როგორც მივაჩვევთ ბავშვს თავიდანვე ბევრად გაგვიმარტივდება და უფრო პრაქტიკაში იმიტომ რომ მისთვის მყარიკვებაც არის დასწავლადი ეხლა რაღაც ინსტინქტურ დონეზე აქვს ეს რეფლექსურად მაგრამ ჩვენ როგორც ვთავაზობთ რა გარემოსაც შევქმნით ისე გამოგყვება ყოველთვის ჯობს რომ ნუ მისი კამაკი დაქონდეს კუთხე იქ იჭდეს და მშვიდად მიირთმევდეს ანუ მეორე ტიპიც არსებობს კვების ეს არის თვითკვებას რასაც ეძახიან რომ ბავშვი თავად იწყებს კვებას baby მეთოდი ხო და გააჩნია მშობელი რომელ ფორმას აირჩევს ტრადიციულს თუ არ აქვს მნიშვნელობა დიდად ამას მაგრამ აი აუცილებელია რომ ბავშვმა მართლა გაიაზროს და უკვე იცის როცა სკამაკი და მომქონა ხოლმე კვებისთვის ემზადებოდა და ეს აფუსფუსებული იყო ხოლმე და რაღაც უფრო მობილიზებული იყო კვებისთვის აი ამ რუტინებს დიდი მნიშვნელობა აქვს. ხო, რა თქმა უნდა. ეკრანთან ჭამას რო შევეხოთ, ნუ ეს დიდებზეც არაერთხელ თქვენ სანდროს რო კატასტროფა და ბავშვების შემთხვევაში ალბათ ორჯერ მეტი, ხო? კი, ნამდვილად და ყველაზე ცუდი ის არის ხოლმე რომ ბევრი მშობლისგან გამიგია რომ ოღონდ ჭამოს და არ დავეძებ უყუროს და ჯერ ეს ეკრანი ნამდვილად ძალიან ცუდია და აი ეს ეკრანთან დამოკიდებული კვება ხო საერთოდ გაუაზრებელ კვებას იწვევს, შემდეგ შეიძლება გახდეს სიმსუქნის მიზეზიც კი, იმდენად აი თუ ეს ინტენსიურად მიმდინარეობს და უკვე დიდასაკამდეც გაყვება მართლა გაუაზრებელი კვების და აი საკმაოდ ცუდი შედეგები აქვს მოკლედ და არანაირად არ არის სასურველი. თუმცა შეგვიძლია ჩავანაცვლოთ მაგალითად რაღაც წიგნით ან რაღაც შევთავაზოთ. ნუ ყველაზე კარგ ვარიანტი ის ჯობს რომ მარტო კვებისთვის იყოს, მაგრამ ნელ-ნელა თუ უნდა მშობელს გადაჩვევა, მაინც მოახერხებს. ზოგს ცოტა დრო ჭირდება, ზოგს ნაკლები, მაგრამ მეტი დრო და მაინც მოხერხდება ესე რომ თქვა თავარი მონდომება. რა თქმა უნდა. თქვენი დაკვირვებით, აი მშობლებს თქვენი, ანუ თქვენ გაქვთ ალბათ ხო საერთო რაღაც ჯგუფების, ჩატების და პირადადაც მოუწერიათ ბევრს და აი ეს არაჯანსაღ საკვებს როგორ უნდა ვებრძოლოთ? კარგი, სახლში არ მოიტან, არ გაასინჯებ, მაგრამ წაიყვან დაბადების დღეზე კინოში, ნუ ახარ დამალავ ბავშვს რა, კაფეში მოგიწევ რესტორანში ასე შემდეგ. აი მან ხო, მაკდონალდსი მაგალითად რომელიც აი მართლა სრული კატასტროფა არის მაგის ჭამა საშიშია მე თუ მკითხავს საერთოდ
და ნუ ეს ჩიპსები და შოკოლადების დიდი რაოდენობა და ასე შემდეგ. მე მაგალითად რა სტრატეგიას მიმართავ არ მყოლი არც ესეთი სტრაფიკობის ობიექტი ჩემი პატარა და მაღაზიაშიც კი ვარდებ ხოლმე რომ შევიყვანო და ამართლებს, იმიტომ რომ ყველაფერი ისე არის დახლებთან შეფუთული, რომ ბავშვს მოსწონს. ეს უნდა არის ის რა არის და ან თუნდაც თუ ეკრანებთან აქვთ წდომა, ვიდეოებიდან იციან რომ ეს კოკა-კოლა, ეს ჩიპსია და რაღაც ეს სათამაშოც ყველგან დევს მაღაზიაში ნებისმიერ მაღაზიაში მანქანა მოუნდეს და რა თქმა უნდა ძალიან ცუდია ასევე კიდე არის მეორე პრობლემა რომ შეიძლება გამლელმა ან რაღაც კეთილის სურვილმა ადამიანმა მისცეს ეს შოკოლადი და არ იცოდეს რომ ალერგია აქვს ამ პატარას და ძალიან უხერხულობაში ვარდები რეალურად და ძალიან რთულია რომ სრულად დაირიდო თავიდან მაგრამ აი ყველაზე კარგი ზურგი იქნება რომ ზუსტად სახში ჩვენი მიდგომებით მაქსიმალურად და ის 1000-ში ერთხელ თავარი მაინც ბალანსია და არ აუშავს ეხლა თუ რაღაც თვითონ შეძლებს მე გადააფასოს და იქაც არ უნდა დავსტრესოთ რომ აბა რა საკეთებ ეხლა ეს არ გასინჯო და ესე და ესე ხო აი მაგალითად ბავშვს უყვარს რაღაც აი ერთ თეფშზე დავდეთ კიტრი, ხორცი, ყველი, პური, არ ვიცი, ნუ რაღაც რამდენიმე პროდუქტი უყვარს აქედან 2. და ნუ ძირითადად რა თქმა უნდა თუ უკვე თვითონ ჭამს და დაიწყო აი ეტანება ჯერი მორს მუცელი გაევსება და ის ორი დანიშნული აღარ უნდა. აი ამ შემთხვევაში რას ფიქრობ როგორ უნდა გავაკეთოთ? საერთოდ არ დაუდოთ ის რაც უყვარს და ის შევაჩვიოთ რაც შედარებით არ უყვარს, ანუ არ უყვარს არა, მაგრამ ნუ შედარებით ნაკლებად. თუ დავაძალოთ ჯერის ჭამი. არა, ვერ დავაძალებთ, ანუ მე მქონდა ესეთი სიტუაცია, მაგალითად რაღაც პროდუქტი, კონკრეტულად ბოსტნეულის რაღაც სახეობები არ უყვარდა და რაღაც პერიოდი ცოტა ხანი შევასვენე და მე მოვიტანე სხვა ფორმით. აი მაგალითად გავაკეთე ესეთი ბურთები ბოსტნეულის რაღაც გამოვაცხე მე და მოეწონა გასინჯა და ისე გამიხარდა. ანუ მე უკვე დავიწყე ინტენსიურად შეთავაზება. არის რაღაც მომენტები, რომ აი კატეგორიულად არ უნდა შეთავაზება და ალბათ აი მშობელი უფრო კარგად გაუგებს თავის ბავშვს, იმიტომ რომ ზოგადი ახლა რეკომენდაცია რაც არ უნდა იყოს, მაინც ინდივიდუალურია. და ალბათ ჯობს რომ ან რაღაც პერიოდი გავაჩეროთ, ან სხვა ფორმით შევთავაზოთ, ან უბრალოდ ვადროვოთ, იმიტომ რომ დროს ჭირდება და აი ტვინმაც უნდა მიიღოს ახლა ეს რომ რაღაც არ არის მისთვის რაღაც ისეთი საფრთხის შემცველი და მიიღოს ნაცნობად და ნელ-ნელა შეეჩიოს. აი როგორც თქვი 15 მცდელობა მაინც გვჭირდება ესე რაღაც ერთი პროდუქტი რომ მოთმინებით რომ შევთავაზოთ და მიიღოს ეს პროდუქტები. და წვნიანს რაც შეეხება პედიატრებისგანაც ვიცი რომ არ არის ეს აუცილებელი თუ პატარა არ მიირთმევს. თავარია რომ მიიღოს წყლის რაოდენობა, რა თქმა უნდა, ნორმის ფარგლებში და ბოჭკოსაც თუ იღებს, ანუ უკვე საკვების ფორმას აღარ აქვს მნიშვნელობა, თავარია ანუ შეივსოს ის კი, ნამდვილად ეს ჩვენ ამას მარაგი რა თქმა უნდა. ჩვენ სანდრო ამას ხაღადებს ბევრი წელია, რომ არც უფრო დიდი ასაკის ადამიანისთვის, არც პატარასთვის აღარ არის აუცილებელი, ადრე რო გვეგონა რომ წვნიანი აუცილებელი არ არის. ვისაც უყვარს არ არის პრობლემა, ჩემ პატარას უყვარს და კვირაში 4-ჯერ 5-ჯერ მაინც ადამიანი არ ჭამს საერთოდ მაგალითად და არც არასდროს არ დაგუძალებია. კი, რა თქმა უნდა, თუ სრულყოფილი აქვს თუ ისე ყვება, არ არის აუცილებელი. კი. ხილი, აი ხა დღეს ზოგადად ხა ჯარო ვსაუბრობ ხოლმე ამ ბოლო დროს ცოტა მეცინება არა მეტირება, მაგრამ აი რომ ვსაუბრობ ჯანსაღ პროდუქტებზე, უკვე და რომელია ჯანსაღი ყოველთვის მიჩნდება კითხვა, ანუ ბავშვს ვაჭამოთ, არ ვაჭამოთ შოკოლადი და ვაჭამოთ მაშინ საზამთრო და ნესვი, რომელიც რეებით არის გაჯერებული, კაცმა არ იცის. ანუ აი ამას რა ვუყოთ, რა თქვენ რა შვებეთ, აი იცით ეს ყველაფერი მოცემულობა, რომ ესეა რეალურად და ჩემთანაც ბევრ დედას დაუწუწუნია ესე რომ თქვა, აი თუნდაც ხორცისად ვიყიდო, სად არის სანდო, მაგრამ ანუ ესე რეკომენდაციას ვერ გასცემ, იმიტომ რომ იმდენად ბევრი სახეობის შემოდის და იმდენად სხვადასხვა მთავარი არის რომ წავიკითხოთ პროდუქტის უკან ეტიკეტზე შემადგენლობას და რაღაც მხრივ გამოვარჩიოთ აი ამ მოცემულობაში საუკეთესო და შევთავაზოთ ის. ნუ მთავარი არის რომ დავიცვათ აქაც ახლა ბალანსი და ეს პროდუქტები ახლა რაღაც უფრო ისეთი ადგილებიდან არ შევიძინოთ, სადაც არ კონტროლდება თუნდაც ხორცი, თუნდაც რძის პროდუქტები და თუნდაც ბოსტნეული. ეხლა ძალიან ცუდი მდგომარეობა ნამდვილად ეს ნიტრატებით დაივით გაჟღენთილი, მაგრამ ალბათ როგორც ვიცი რაღაც ეს წყლის გავლებაც ბევრჯერ და რაღაც ეს დამუშავებაც სახში შველის და ეს ორთქლზე ხარშვაც და რაღაც მაქსიმალურად ცოცხალი, ნუ ეს ბოსტნეული კიდე მარტივია, თუმცა მაგალითად ჩემს შვილს ცოცხალი ბოსტნეული უყვარს ძალიან ყველანაირი, თან მართლა ყველანაირი.
და ორ წუთზე დამუშავება თუ შველის, ნუ ასე თუ ისე კიდე კაი გამოსავალია და ხილს რა ვუყოთ. ხო, ხილს ალბათ. ხილიც მოვთუშოთ. ხო, ძალიან ცუდი სიტუაცია მართლა ამ მხრივ და მე ადამიანის საზამთროს არ ვაჭმევ ძირითადად. მარწყვის მაგალითად მხოლოდ ჩემი ოჯახის ახლობელს მოაქვს ხოლმე თვითონ ზრდის და ანუ ვიცი ზუსტად რომ არის ასე თუ ისე ჯანსაღი. კი, ჩვენს სოფელში გვაქვს სათბური და აი მარწყვა მაგალითად სეზონზე ყოველთვის ესე ვთავაზობ ხოლმე და მინდა ეხლა რომ მქონდეს ჩემი პატარა რაღაც ისეთი მეც მინდა ესე ბაღჩასავით მართლა და მოვიყვანო ის პირველადი პროდუქტები აი მყარიკვების დაწყები რაც აუცილებელია და მართლა იმიტომ რომ ეს ქილის უკვე აფთიაქის პროდუქტიც რაღაც ძალიან საეჭვო გახდა უკვე ბოლო დროს სულ რაღაცები იწერება ამ შემადგენლობებზე და ვინც ეტიკეტის კითხვა არის ეს ახლა ყველა ხوار ვართ ამ სფეროში და ჩართულებას ნუტრიციაში და ასე შემდეგ ყველა მხარეს ეს შეფუთვის კითხვა რას უნდა მივაქციოთ ყურადღება მაგრამ იმდენი საშუალებაა უკვე კი ნუ მაინც შედარებით მარტივად წერია ნუ ეხლა გააჩნია რა არის ეხლა მშობლისთვის მნიშვნელოვანი თუ შაქარს ეძებს წაიკითხავს ალბათ რაღაც და შეიძლება ცოტა სხვა ინით ეწეროს ისე რომ რაღაც შაქრის შემცველი სხვა რაღაც იყოს და ვერ მიხვდეს მაგრამ ну მაინც იმდენი საშუალებაა რომ ინფორმაცია მოიძიო ამაზე მეც არ მქონდა ინფორმაცია რომ მაინც როცა შვილის კვებას და ჯანმრთელობას ეხება საქმე ვფიქრობ რომ ცოტა მეტყანარი მობილიზება გჭირდება და ნამდვილად საჭიროა სამი რჩევა რა შეგიძლია მშობელს რომ მისცე რომელიც აი ახლა იწყებს ფიქრს ბავშვის ჯანსაღად აღზრდაში კვებასთან დაკავშირებით პირველ რიგში მივცემდი პირველი ესეთ რჩევას რომ არც ისეთი რთულია და არც ისეთი მარტივი როგორც მშობლები ამას უყურებენ ყველაფერი არის სწავლებადი და ბავშვი თვითონ გვასწავლის როგორ გავყვეთ ამ კვებას მეორე იქნება რომ ნამდვილად არ ვაიძულოთ და ეს მართლა კი როცა კი დავიჭერთ ჩვენ თავს აი ამ მომენტში სიმშვიდე შევინარჩუნოთ და ვეცადოთ წყნარად მივუდგეთ ამ ყოველივეს და მესამე რჩევა იქნებოდა ისევ და ისევ რეჟიმი აი ამ კვების, რაც მართლა ძალიან სტრუქტურირებულად იქნება ჩამოყალიბებული ბავშვის კვება და ვფიქრობ, რომ ისევ თვითონვე გავუმარტივდებათ ეს კვების პროცესი და აღარ მოუწევთ აი რაღაც ნერვიულობას და შფოთვას, რომ როდის როგორ რანაირად შესთავაზო. ერთგვარი დისციპლინა არის, რომელიც უყალიბდება ბავშვობიდანვე და ერთ-ერთი პირველი ნაბიჯებია დისციპლინის სწავლება. მოითხოვს, რომ აი რაღაც გარკვეულ საათზე სიგნალი ექნება ბუნებრივად რომ მოგთხოვს რომ კი ნამდვილად ანუ კვებითი ჩვევები ბავშვებში ყალიბდება რეალურად მშობლის დახმარებით ეს არის პირდაპირ რასაც ხო რა ხედავს უყურებ ოჯახი ნაუშავად ეგრევე არა მაგრამ დროის ამბავია სავა მე ხო ჭამ papa ჯერ papa ვერ მოეწონა რა შრის მაგრამ კვერცხი ეგრევე აითვისა ეგრე papaზე დრო უნდა ალბათ ცოტა ისეთია რა ბევრი ხო როგორც თქვა რაღაც აი ცალ-ცალკე ინგრედიენტებს უფრო კარგად აი თითქოს ბევრი ინგრედიენტი ერთად კერჩი თავმოყრილი არ მოწვა აი ეს papa-ს ხინია შვია არძე არის რაღაც მიწისხლის არეუნი და თითქოს რაღაც ბევრი რაღაცა და თავს იკავე ყველაფერი ცალ-ცალკე მოწოს მაგრამ ერთად არეუნი რეცეპტორების სხვანაირი აქვს პატარებს იმაზე მეტად სენსიტიურია ვიდრე ჩვენი და ჩვენ რო გვიყვარს თუნდაც ბროკოლის გემო ისინი უფრო მწარედ აღიქვავენ ამას და მაგიტო ხდება ხოლმე ესე რომ რაღაცა ვერ იღებენ და თავიდან სასურველია რომ დავიწყოთ ბოსტნეული ტყვება, იმიტომ რომ ტკბილს რო გასინჯავენ, მაგალითად ხილით რო დავიწყოთ, მე ეს ტკბილი გემო იმდენად სხვანაირად რჩება ბავშვის ფსიქიკაში, რომ აი ყოველთვის ეძებენ უფრო მეტად ტკბილისკენ მიდრეკილებას და ის პროდუქტები უფრო მოსწონთ, რაც ტკბილია. აი ძალიან ისეთი ნიუანსებია და ეს ყველაფერი იმდენად მიგიყვანს თითქოს აი სწორ მიმართულებამდე რომ ბებიის ფენომენს რა ვუყოთ? ბებიის ფენომენი ესე მესმის რომ ყველა ოჯახში არ არის, მაგრამ არის. უეცესოვაში არის. ეს ცოტა ისეთი თაობაა უკან და ნამდვილად გონიათ რომ რაც მეც შევჭამთ უფრო ჯანმრთელები ვიქნებით და აქ ზიანდება უკვე ბავშვის რეალურად მართლა ესეთი ის მიდგომა შეიძლება ჩაუყარო საფუძველი სამომავლოდ აი წონის ამბავს მე მაგალითად მქონდა ესეთი შემთხვევა რომ ბავშვობაში ხშირად მიწევდა ხოლმე ბებოსთან დარჩენა და მართლა ეს სოფლის პროდუქტებს მომაყრიდა ხოლმე და კვერცხი და რაღაც პერიოდი გამექცა ცოტა წონა 10-დან 9 ბავშვი ბებიისგან უკვე გულია მართლა და ბებო რა გამხდარი ხარ და ეს როგორ შეიძლება და არ არის ეხლა ჩემ მშობლებს კატეგორიულად მართლა ვეუბნები ხოლმე რომ ესე არ უნდა და თან ეხლა უკვე იმდენად ალერგიები მომრავლდა ბავშვებში რომ თვითონაც ეშინიათ უკვე და იცავენ ამ ზღვარს რომ რაღაც პროდუქტი არ შესთავაზონ რომ აი რაღაცა თუნდაც ანაფილაქსიურ
სისტემამდე არ მივიდეს, რა თქმა უნდა, ძალიან სახიფათოა და ჩემ გარეშე ხოლმე აღარ ხდება ეგ ამბავი და მითანხმებენ ხოლმე ესე რომ აი ესე იკვებება და ეს შესთავაზეთ. ესე იგი ჩვენ ჯერ ვერ მივედით. მე მართლაც ალერგიისკენ მიდრეკილია და მართლა უკვე ალბათ მაგიტო თქვენ შემთხვევაში ჩვენთან თამამები არიან, იგი დაგეთ ორივე აპარებს რაღაცა. და ერთს რო გასინჯავს, მე არ არსებობს, ყოველთვის მოუნდება იმის დაგემოვნება მეორედ და რთულია ხო ბავშვი. მაინც ბებუსთან არის უფრო მოდუნებული, მშობელთან უწევს რაღაც შებოჭილად თუნდაც კვების მხრივ რო ეს არა და ბებუსთან ესა ხო ცოტა თამამია უფრო და სხვანაირად ითხოვს ჭამაზე. თვითონ ბავშვი? ბავშვიც ხო აი ისე არის რაღაც თავისუფლად. მაგრამ ესეც ალბათ სასიამოვნო მოგონებებად გაახსენებათ. რაღაც თუ არ ხდება ძალიან გადამეტებულად. ძალიან რა თქმა უნდა ნამდვილად. კი, მაგრამ ხა მართლაც ესეც არ არის ძალიან ბევრი ზრდასრული ადამიანის დღევანდელი პრობლემა, სიმსუქნის პრობლემა, სწორედ ამ ასაკში ჩამოყალიბებული ჩვევების გამო ხდება. ხშირია საკმაოდ ბავშვებში, ხა ნამდვილად პანდემიაა უკვე სიმსუქნე. ჭორწონიან ბავშვები ბევრად მეტი არიან ხო რა. მარტო იმაზე არ არის რომ აი რაღაც ჩიპსის შემოვიდა და ეხა ბევრი რაღაც პეჩენიებია და ბევრი სხვადასხვა პროდუქტი რაოდენობრივადაც ანუ ადრე ბევრად ნაკლებს ჭამდა ასე ვთქვათ. გარდა ამისა ბევრ ენერგიას ხარჯავდა ადრე ბავშვი ეზოში გადიოდა თამაშობდა სახში თამაშობდა ხა გაჯეტები ეკრანი ასე შემდეგ გაუნძრეველი ბავშვი უამრავი საკვები უამრავი შესაძლებლობა რომ ძალიან არაჯანსაღად იკვებო რაც ადრე მშობლის მიდგომა ოღონდ ჭამე და ანუ ჭამე და ეს ბავშვი ჭამე. კი მე მყავს ერთი ახლობელი რომელმაც მითხარს სითხეს იმდანად არ სვამდაო რომ ბოლოს კოკაკოლა ოღონდ რამე დაელია და კოკაკოლაზეც კი თანახმა ვიყავიო ანუ ნუ ხო არის ესეთი ისინი რომ ოღონდ რამე ჭამოს და ესე შემდეგ არ არის ეგ ნამდვილად სწორი მიდგომა და ნამდვილად ძალიან მშობელი ან საკმაოდ რთულ ნახეთ პრინციპში ყველამ უნდა დავიწყოთ უკვე და დიდი ასაკის და ჩვენი ასაკის ხალხმაც რომ ჯანსაღად და კარგად ვიკვებოთ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია კიდევ ვისაც უკვე შვილი უჩნდება რომ ეს გავაკეთოთ, იმიტომ რომ შენ თუ შენი რაციონი თუნდაც წონაში არ იმატებდი, ხო არა ადამიანი ხო ვინ ჭამს ყველაფერს და არ იმატებს. შენი დღის რაციონი შედგება რაღაცა ისეთი საკვებისგან დეტკბილეული სუ პასტა, ბურგერი და ესეთი რაღაცაები. შენ შვილს მე ამას რო ხედავ ბროკოლს აძლევდა იმას რა კი კიტრს ასინჯებ შენ ხედავ შენ თებზე სხვა კიდე ბავშვი არის ხოლმე სახე ზუსტად რომ ხშირ შემთხვევაში როცა ესეთი კვების სტილი აქვს ოჯახში ბავშვიც ანალოგიურად იმეორებს იმიტომ რომ თქვენ როგორც თქვით რომ თუნდაც აი რაღაც სალათის ვარიანტი არ იცის იმ ბავშვმაც არ იცის რა არის ჯანსაღი და თავისით ნამდვილად ვერ მოიმზადებს და ვერ მოაფიქრდება რომ აი წვნიანი მინდა ან როგორია ან რაღაც და ან რაღაც ბოსტნეული კონკრეტულად ანხილი აი ძალიან დასანანია ხოლმე ახლა და ეგ ბევრ შობელს არ ესმის, ბევრს ესმის და თვითონაც ხვდავს სხვათა შორის და ამის გამო როცა შვილის მყარი კვება იწყება, აღარ ამოაქვს ის პროდუქტები და ცდილობს რომ მართლა მაგალითი გახდეს. თუმცა საკმაოდ რთულია ისე რა, აი ვიღაცა რომ ზოგი ხამე ჩუმად ჭამს. ეგეც ვიცი. 30 წელი რო რაღაცნაირად ჭამდი და კი მესმის რაღაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა რაღაც და მოდი ხა საერთოდ შეცვალა რაციონი, ბევრი ანუ ხვდება, იაზრებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ვერ ახერხებს რა, აი და ღამე თუ რამე ბავშვი ჩვენ ყველა ადამიანს გვაქვს ახლა ეგ რა თქმა უნდა და მე და ჩემმა მეუღლემ უკვე მე ესე მობილიზებულად არა მოგვაქვს მართლა არ ვაჩვენთ, აი ნაყინიც კი რომ მომინდება ბავშვთან არ ჭამ. მართლა. ნუ ახლა შარშან 2 წლის იყო და რაღაც ძალიან მცირე რაოდენობა გავასინჯე და ნუ დღემდე ახლა 1 წელი გავიდა საერთოდ არ მიუღია და ახლა უკვე მინდა რომ უფრო ჯანსაღი ვარიანტი შევთავაზო. ბანანით და რაღაც ეს მუზის სტილში. და ისე არჩევანი რომ თვითონ გააკეთოს, აი თუ ეგ აი რო არ რამდენი ხანი არ გაასინჯებ წავა სკოლაში და იმ ყველაფერს ერთად გასინჯავს, რომ საერთოდ ვერ მიხდები. კი, არა, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს რაღაც 3 წლამდე ხოლმე არის სტანდარტი გამოყოფილი, რომ არ არის სასურველი ტკბილი შეთავაზებაც, როგორც ვიცი, ანუ ეს ნაღულის ბუშტიც არ არის ჩამოყალიბებული და ხო და ნუ თვითონ რა თქმა უნდა მე გააკეთებს არჩევანს უფრო არაჯანსაღისკენ, იმიტომ რომ ეს პირის რეცეპტორები რატო გონია, ჩემი შვილი არ აკეთებს, მაგას ვიძახი, არ აკეთებს სტაფილო და შოკოლადი რო დაუდო სტაფილოს შეჭამს. თუმცა სანდროს არ უყვარს, მე მიყვარს ტყუილები. იმიტომ რომ არ გვიჭამ ხშირად არ ჭამს საჭამს. არ მაქვს და ხანდახან მეჭხუბებიან ხოლმე ოჯახში შენასინჯებო ტკბილოს. მაგრამ მე იმდენად დარწმუნებული ვარ რომ თვითონ ანუ არ ჭამს, ანუ ეს მართლა იმიტომ რომ შენ ასინჯებ და ზოგადად ტკბილის ჭამა ჩვენ უნდა ხდება
იშვიათად ძალიან. 1000-ი თან რაც უფრო არ სტაფილო ყოველდღე ხო, არის და არ რა. ვუკრძალავდა. აი ეგ არის, არ უნდა უკრძალოთ. დარწმუნებული სტაფილოს ვარ. ამიჩვეული. მეც არ ვუკრძალავ, უბრალოდ ეხლა გავასინჯეს შარშა რა თქმა უნდა, ეხლა სხვა რომ მიირთმევს რთულია, ხო? ეხლა შენ შვილს ესე ვერ ნამდვილად ძალიან რთულია და ეხლა წელს ვაპირებ რომ შევთავაზოს ჯანსაღი ვარიანტის და თუ მე მოხდება სიტუაციურად ისე რომ ექნება იმის გასინჯვის ისიც დავაკვირდები და მე რა თქმა უნდა ეხლა ვეტყვი რომ რომელი ურჩევნია ან რაღაც და ნუ მე ნელ-ნელა მივალთ იმ სტრატეგიამდე რომ რაღაცნაირად ჯანსაღისკენ წავიდე. მაინც უფრო რასაც მიჩვეულნი იქნება. მაინც ყველანაირად, ანუ ბავშვის კარგი კვებითი ჩვევების ჩამოყალიბება არის ჩვენზე დამოკიდებული, რას ვჭამთ ჩვენ. ანუ და როგორ გარემოსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენ რო თქვით ეხლა, ნუ ბებია ბაბუაც, ესო ვიღაც კეთილი სურვილი ადამიანი რომ მიაწოდებს კამფეტს და აი კბილთან რო ასოცირდება ეს ჯილდო და ძალიან სულია. აი მაგაზე მინდოდა და ბარემ შევეხოთ აი ამ დაჯილდოების საკითხს. ეს თემა ფსიქოლოგიურადაც ვიცი რომ კატასტროფულად საშიშია და არ შეიძლება, კვებითი ჩვევებისთვისაც არ შეიძლება და აი მაგაზე რომ ვისაუბროთ, შეჭამე, დაასრულე ლუფა და მოგცემ შოკოლადს. ეგეც სტანდარტული სიტუაციაა ოჯახში. მიიღე სკოლაში 10-იანი და რაღაცას წაგიყვან პიცები ჭამოთ და ასე შევ. აი თუნდაც კვებას არ ეხებოდეს, თუნდაც რაღაც სათამაშოს გიყიდი და ანუ პატარა გონება უკვე ისე არის, რომ ეს საკვები ხდება მე ვალდებულება და რაღაც ანუ კატასტროფა მისთვის და ნუ ეს ტკბილი უფრო მეტად ვაძლევთ ჩვენ მნიშვნელობას ვანიჭებთ მისთვის და ეს უფრო ცუდი საქციელია რა თქმა უნდა და ეს ჯანსაღი კვება საერთოდ ვაუფასურებთ ესე რომ ვთქვათ. ამიტომ არ შეიძლება რა თქმა უნდა ეს ჯილდოები საერთოდ ჯობს რომ ანუ არანაირად ეს ფრაზა არ გაჟღერდეს. რაც არ არის რეალურია ფაქტობრივად. ფულია ხო რაღაცა. როდის მე არასდროს არ მეთქვამ ჭამე და ამას მოგცემ. შენ არა, მაგრამ ხან ჩვენ ხან ბებია. ხდება ხოლმე როცა ეჩქარება მშობელს აი თუნდაც რო კვება დაასრულოს ბავშვმა და სადღაც მიდიან ან რაღაც სიტუაციურად აი ამ რო დააჩქაროს ეს პროცესიც და აი ისე ჩვენი კომფორტზე უფრო გადის ფარი ვიდრე ბავშვის რომ შვიდად ესე აუღელებლად დაასრულოს როგორც დაასრულებს და მე ჩვენი გადასაწყვეტია ახლა როდის როგორ ხემსაც შევთავაზებთ ამ ტკბილს თუ საერთოდ არ შევთავაზებთ უკვე მშობლის არჩევადია. ამიტომ ჯობია მე მგონი საერთოდ მაქსიმალურად დიდი ხანი არ გაასინჯო, დიდათ ოჯახში არ აჩვენო და ნუ მე რასაც მიჩვეულნი იქნება შენ ძალიან მოეწონოს ზოგჯერ მოუნდეს, მაგრამ მიჩვეულნი რასაც ხშირად იმას აირჩევს და ნამდვილად ეგრე არის. მე მახსოვს სანდრო შენ როდისღაც ახლა არც წელი ვიცი და არც ის პოსტი ვიცი და არც სტატია იყო, პოსტი იყო თუ რა იყო, ეგეც აღარ მახსოვს, მაგრამ ძალიან კარგად იყო ჩამოყალიბებული ერთი რაღაცა, რომ მე მგონი სტატია იყო კვებით აშლილობა, ანუ არ მახსოვს, მაგრამ ემოციურ კვებაზე. და მან თქონდა ძალიან კარგად ნათქვამი, რომ აი ემოციურ კვება დაკავშირებულია როგორც სტრესთან, ანუ რაღაცა რო არ გამოგდის და ჭამ, ისე სიხარულთან, ანუ ეს რო გაჯილდოვებდნენ, ანუ მივახციე რაღაცას წამოაღვნიშნოთ და ნუ ეს აღვნიშნოთ აუცილებლად არის ჭამასმა. ეგ ერთ-ერთი სიამოვნების ისეთი ბავშვობიდან რომ აღვნიშნოთ. ხო. მეც მქონია ჩემ თავში ესეთი მომენტები, აი თუნდაც ბავშვის დაძინებასთან დაკავშირებით რომ ცოტა რო გაჭიანურებულა ეს საქმე, რომ გამოვიდოდი ხოლმე რომ დავაძინებდი, რაღაც მინდოდა რომ რაღაც ესე ტკბილი დააჯილდოებინა და იმ მომენტში ცოტა წონაც გამექცა და ნუ მე მივხვდი რომ უკვე რაღაც არასწორი იყო ესეთი მიდგომები და დღემდე მე ჩემ თავშიც ვებრძვი ამ რაღაც ჯილდოების ამბებს და სრულად მინდა რომ ისე ნამდვილად ესე ორგანიზმის სიგნალურად ვიკვებო და არა რაღაც და აი ბავშვთან მიმართებაშიც ამას ვაკეთებ და ჩემში რო იყო ეს პრობლემა უფრო მეტად მინდა რომ ჩემ შვილში არ იყოს რაღაც პრობლემები და უფრო სწორად იყოს. ჩვენ გვაქვს ესეთი ტრადიცია ოჯახში, ყოველ კვირას ხან მარტო მე სანდრო და დამიანე, ხან ჩვენი მშობლები და ბებია ბაბუები, ანუ მივდივართ ხოლმე სადმე, ანუ რაღაც თუ კაიამინდებია და ეს არის ღიაცის ქვეშ რაღაც აქტივობა და ნუ მე სადმე რესტორანში ან რაღაცა რომ ერთად ვიკვებოთ. და სხვა შორის ახლა მივხვდი რომ ყოველთვის ვცდილობთ რესტორანს რომ ვარჩევთ, ვცდილობთ ავარჩიოთ, სად უფრო ჯანსაღი საჭმელი იქნება. ჯანსაღი ახლა ბევრგან შეიძლება და ქართულ რესტორნებში მაგალითად უფრო მარტივად მიკვებები ჯანსაღად. აზიურში, ანუ არასოდეს არ მივდივართ და ახლა მივხვდი რომ ჩემი შვილი მაგალითად პიცას საერთოდ არ ჭამს. იმიტომ რომ არც წაგვიყვანი. არც ანუ მე შემითავაზებია და რომ უყურებს უკვე არ მოწონს და რომ მაგრამ ჯანსაღი ვარიანტი შეგვიძლია. პიცის რა თქმა
აი ბატატით აკეთებენ ხოლმე ცომს, მერე ყველი, პომიდორი და ბროკოლი და ნამდვილად კი. მაგრამ აი ეგეც აი ეს უკვე რაღაც ბევრი პროდუქტი ერთად როგორც ან რო თქვა არ ეგეც ანუ მაგის თქვა მინდა ამით იმის თქვა კი არ მინდა რომ აი ჩვენ რა კარგად ვიქცევთ თუმცა კარგად ვიქცევთ იმის თქვა მინდა რაღაც მომენტში ცოტა რაღაცაცაც ვფიქრობ რომ ვაშავებთ რომ აი ეს რაღაც ანუ გასინჯვაც არ უნდება ხოლმე აი სხვა რაღაც ეგ ისეთი მომენტი აი როგორც პიცის გასინჯვა არ უნდა ისე ჯანსაღის გასინჯვაც აღარ უნდა გასაგები ანუ ერთი რასაც უნდა დავაკვირდეთ ჩვენ თავში რომ თვითონ თუ მოისურვა ხო არ ყოფილა ესეთი მომენტები რომ თქვენ გითქვამთ რომ არა ეს არ გასინჯო არა ხო ნუ ეს მისი ბუნებიდან გამომდინარეა მეორე მხრივ ხდება ხოლმე აი აქედან რომ ზუსტად მშობელი როცა ეტყვის რომ არა ეს არ ჭამო ეს არ გინდა უკვე ბავშვის ფსიქიკა მე ისე მობილიზებული საერთოდ აღარ სინჯავს ამ ახალ პროდუქტებს და ერთვება ზუსტად ეს მშობლის ხმა რომ ეს არ გასინჯო და მე ვარიდებდი ხოლმე აი ესე გარემოს მართლა რომ მაღაზიაში რო არ შემყავდა რომ არ მეთქვა ხშირად ეს სიტყვები რომ არ გასინჯო და ეხლა უკვე რამე თვითონ თუ მოუნდება თავისი კეთილის სურვილით ეს არ მომეწონა რაღაც ბრუსკეტი გასინჯა და მართლა რომ აი არ მომეწონაო და აი ესეთ რაღაცებს არ ჭამს ხო ისე მიკვირს ხოლმე რომ რა რთულია ამით იმის თქვა მინდა რომ აი სწორი რაღაცის აი თითქოს ასე შენ როგორც იქცევი იცავ მაგრამ შეიძლება რაღაცა დააშაო ჩვენ პირ 1000 რაღაცა არის არ უნდა დავიწყოთ თავარი არის მაქსიმალურად ხო ვცდილობთ რაღაც აი 80-20 წუთს რა და ბავშვთანაც ესე უნდა ვიყოს იდეალურ სწორად შანსი არა მე რაღაც მე მართლა გადაგვივა ძალიან ისეთი ძალიან ზედმეტად მე ვიცი ძალიან მე დავაზიანებთ ბავშვს ესე ვფიქრობ ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში გადავარდებით ძალიან ბევრი მშობელი თავადაც ისტრესავს თავს იმით რომ აი მე ცუდი მშობელი ვარ მე ეს კარგად არ გამომდის მე მეჩქარებოდა მე ვმუშაობ ესეც ყველას ჩვენი გრაფიკი გვაქვს ხა შე ვიღაცა მუშაობს და ვერ არის ბავშვთან ვიღაცას იჩქარება და შეიძლება მართლაც დააჯილდოვოს ხშირად თავარი ამას არ მივცეთ ჭამაც ბერ ჩვენს განგვიჭერს ჩვენს გვიჭერს ეს ინდივიდუალური სტრატეგია და ოჯახიდან გამომდინარეც თავარი არის რომ ყველას როგორც მოუხერხდება იქიდან გამომდინარე ვიმოქმედოთ ყველას ცხოვრება სხვანაირია ტემპიც დაჩქარებულია და როგორც აუწყობთ ფეხს ამ ყველაფერს ისე უნდა გავყვეთ კი ნამდვილად მოდი ახლა რა მითხარით ორივე პრინციპში სამი პროდუქტი რომელიც ყოველთვის კარგი არის ბავშვისთვის აი თქვენ ჩამოთვალეთ რა გგონიათ რომ არის აი ყოველთვის კარგი აი მაგალითს ვიტყვი ერთს მაგალითად სტაფილო ხო თითქოს ყოველთვის კარგია ადამიანის ნუ მართლა ძალიან უყვარს და სულ ჭამდა ყოველდღე ჩვენც ვაწევდით ბაღშიც აჭმენ ბებიები აჭმენ გაუყვით და გაუყვით და უცებ უყურებ ნუ ხელის გულები ძალიან ყვითელია ერთხელ ფეხზე შევამჩნია ნუ ძალიან გაყვით მივხვდი რატომაც არის იმიტომ რომ დედაჩემსაც უყვარს ხო ეს სტაფილო და ერთხელ დედაჩემს სახე გაუყვით და ძალიან და პედიატრს რო ვკითხე არა ხა ესეთი ხშირად არ არის საჭირო არაჭამ ანუ აი ამიტომ გამომდინარე გეუბნებით აი ხა ჩამამით მე მაგალითად დავასახელებდი ანუ ყოველდღიურობელი პროდუქტი ყაბაყი 6 თვიდან 4 თვიდანაც შეიძლება ნუ თუ პედიატრის რეკომენდაციით იწყება 4 თვიდან ხშირ შემთხვევაში იწყება ხოლმე მყარიკვება და სულად ანუ არ არის ალერგიული კურჭნაწლავისთვის გადასარევია მართლა და ყოველდღიურად შეგვიძლია რაციონში შევთავაზოთ და არის რა თქმა უნდა ჯანსაღი და კარგი პროდუქტია და ვაშლი ასევე მეორე ვაშლს დავასახელებ ისეთი ხილია რომ შეიძლება ბავშვს ქონდეს კენკროვან ხილზე ალერგია და თუნდაც ერთი წელი ვერ მივაწოდოთ რაღაც კენკროვანი ხილი ამ ალერგიების ფონზე და ვაშლი არის ისეთი ვიტამინების წყარო და აუცილებელი კურჭნაწლავისთვისაც შეუცვლელი ხილია ჩემთვის და ალბათ მესამეს დავასახელებდი ცილოვან პროდუქტებს ხორცი და რაც აუცილებელია რკინის და ცილის შემცველი პროდუქტები. ჩემიდან გამომდინარე აი ასე განსაზღვრავდი მე. რას ფიქრობ? სანდროშან ეს მე ხო ხა ბავშვზე გააჩნია ასაკსაც რა სუპატარას არ ვიცი, მაგრამ თქვათ ესე 5 წელი რო ავიღოთ 5-6 წელი ერთი ხორცისნაირ სახეობა წითელი იქნება ქათამი იქნება ხო რა თევზიც მათ შორის რაღაც ცინის ერთი სახეობა ყველა ვარიანტი ავირჩევდი ერთი კვერცხს ავირჩევდი კიდე აი ნუ ალერგიული თუ არ არის ბავშვი ხო რა თუ ხო ისეთია რა თუ საუზმეზე იქნება თუ ბოლოს შეჭამს აღამოს თუ მაგასაც დიდი ის არ აქვს და ერთი პროდუქტი ან ხინიდან ან ბოსტნეულიდან უნდა იყოს რამე რა და რაც უყვარს ხო ან ხინიდან
ვაშნი ყველაზე რაღაცა იდეალური, ყველაზე ისეთი იდეალური ხილია რა. ზამთარში, ზაფხულში უმეტესობას მაინც ყველაზე წავა ასე ვთქვათ რა. და თუ ხინი არა და ბოსტნეუნიდან ერთის არჩევა ძალიან რთულია ისე რა. ყაბაყი რო თქვი ძალიან კაი პროდუქტია, მაგრამ აი ძალიან ბევრი ბავშვი ალბათ ყაბახს არ ხო, ეხლა რომ მოიზრდებიან ხოლმე, ცოტა შეგვიძლია რომ რაღაც აი პენკეიკებში და იმაშიც აკეთებენ, მაფინებში და რაღაც, მაგრამ აი თავიდან თუ შევაყარებთ იმის გემოს, მართლა ჩემი პატარა გეტყვით ეხლავე ყოველ დღე მიირთმევ და სადღაც 9 თვის ჩათვლი ყაბახს. აი და შეუყვარდა მიეჩვია, ხო. აი მასე უყვარს კიტრი რა და აი კიტრი მარტო კიტრი არ უყვარს ადამიანს ძალიან უყვარს ყველაფერის ბულგარული ძალიან უყვარს სტრაფილო ხახვიც საჭამა შეუძლია ჩვეულებრივად ყაბაყიც უყვარს უბრალოდ ჩვენ სახში არა გვაქვს შეად მე საერთოდ ვერ მივირთმევ ჩემი ჯანმრთელობიდან გამომდინარე ბოსტნეულს და ამიტომ ყაბაყის მომზადების ამბავი ხო ძალიან გვიჭერს და თორე დარწმუნებული ბროკოლიც ძალიან ადამიანს უყვარს ზოგადად ნებისმიერი ბოსტნეული კარგია ადამიანს უყვარს ყველა ბოსტნეული და თითქმის ყველა ხილი. ნუ ადამიანს მართლა ძალიან გაგვიმართლა მაგრამ ხილი თუ უყვარს მით უმეტეს უფრო ნაკლებად წავა ის ტკბილზე არის. ყოველთვის ურჩევნია ხილი ვიდრე ტკბილეო. ეს არიან ესეთი კატეგორია ბავშვების და ნამდვილად კარგია. ყოველთვის უყვარს ურჩევნია, ანუ რო შესთავაზო ხილს შეჭამ თუ კივი, ბანანი, ჩემი შვილიც გიждდება ესე ასორტივით დაუჭერთ ხოლმე. აი ზუსტად ესე ვართ, ჩვენს ყველა ხილს ჭამს ნამდვილად. ეგ ძალიან კარგი არის კი. მე რაღაცა კაი კითხვის დასმა მინდოდა და დამავიწყდა აი რო გითხარით იმაზე გადავერთოთ თქო და ძალიან კაი სანამ გამახსენდება ეხლა მინდა საპირიქით სამი პროდუქტი რომელიც არ უნდა მიიღოს ბავშვმა ალბათ ტკბილი იოგურტები სნეკები მარილიანი ალბათ ამას დავასახელებ მეორე და წვენები ვითომ ჯანსაღი და ხილის წვენები აი ეს პროდუქტები ძალიან კატასტროფაა სანდროს დამეთანხმება რომ იმდენად ფარულ და ისე ჩაქარ შეიცავს რომ ალბათ ბავშვის შაქრის დონე და ის არ ვიცი ძალიან წვენი ყველა ვარიანტში ხო რა და აი ალტერნატივაც ხოლმე მე ვთავაზობ მაგალითად ეს გამოწვრული წვენიც არა მომიდუღებია ის ხილის წვენი თუნდაც სიცხის პერიოდში რომ სითხე რომ მიიღო უშაქრო ყველაზე უნებელი ესე ეგ შემითავაზებია კი, მაგრამ წყალი ისევ ეს ბავშვები არიან უნიკალური არსებები. წყალი უყვართ სიგიჟემდე. მე გადაუყვარდებათ ხოლმე ეთყობა ამ რაღაცებს რომ გასინჯავენ, თორე მე არ მახსოვს ჩემი თავი, მაგრამ დამიანეს შემხედვა რა, ანუ და სხვა ბავშვების ხვდები რომ წყალი, ანუ დამიანეს რო ედგეს, თუმცა კოკა-კოლა და ეგეც რაცებ გასინჯული აქვს და მოწონს საკმაოდ, მაგრამ აი რაღაც მომენტ შეიძლება იდგას და ხა იკვირას რომ გავდივართ ხოლმე თქო, ხანდახან 1-2 ყლუპის იმას ვაძლევობ. წყალს მოინდომებს უფრო ვიდრე კოკა-კოლა ძანებს და წყალი მინდა. ბავშვებში ეს არის აი რეალურად როგორც უნდა იყოს ჩვენი ორგანიზმი და ჩვენ ვაზიანებთ და ვანგრევთ მე ამ ჩვენი არასწორი მიდგომებით და როცა მცენარეს უსხავთო წყალსო ბავშვებს ბავშვების რატო არ იყენებთო წყალსო ეს კოკა-კოლასთან იყო რაღაც გაიგებული კარიკატურა და მართლა ესეა. ანუ ძალიან ნამდვილად ეგრე ბავშვებს ვუმახინჯებ თვითონ აქვთ ეს ბიოლოგიურად სუფთად ესე რეალური მოთხოვნილება ბოსტნეულზეც რაღაც წყალზეც და ყველაფერი რა ჯანსაღია და ჩვენი ჩარევებით უფრო ხდება ამ ჩვევების ცუდად მიჩვევა. სანდრო შენი? კიდე ხო, ერთი ეგეც მაგასაც დავეთანხმები, აი პეჩენია, ჩიპსი, მარილიანი. აბა, ორცხობილა. ბისკვიტი ორცხობილა. შაქარ ნარევი და მარილ ნარევი ამბავი რა, აი მარილიანი ჩხირიც, რაღაცა ტკბილი, ორცხობილა. ხალხს ძალიან ბევრს ბოდიში შეგაწყვეტებ, ძალიან ბევრ ადამიანს ხო შეიძლება გქონია რომ მარილიანი ჩხირი არ არის ისეთი უმავნებელი, როგორც ჩიპსი და ასე შემდეგ და ძალიან არასწორად გონიათ. აი ბრუსკეტა და ეგეთი რაღაცეებიც რა, ის სუხარიკები რაღაცა. ძალიან არაჯანსაღი ცხიმების და ეს ნატრიუმის ნაზავი არის, ეგ და მე ერთს ვიტყოდი, აი ბევრი სხვადასხვა პროდუქტი შეიძლება იყოს, მაგრამ ნუ კარტოფილი ყავს აი ზეთში deep fried რაც კეთება, აი ფრიც რო ზეთში უნდა ჩააგდო და რო შეიწოვოს ზეთი და აი ეგრეთ ეგრეთ წოდებული ნაგეტსები თუნდაც აი ხო ანუ ყველა ეგეთი პროდუქტი რაც აი ზეთში ესე ძალიან გემრიელია და ძალიან უყვარდება და ნუ თუნდაც ჯანმრთელობა და სიჯანსაღი რო გადადო
წონის ამბავში არის აი მე ჩემთან მოუმართავთ და უთქვამთ რომ აი 5 წლის არის უკვე 5 წლის ასაკში და აქვს ეს რაღაც 5 წლის ფუნქციები არეული ანუ ყვების და იმდენად შოკია მართლა ხოლმე და ეხლაც TikTok-თანაც მაქვს შეხება და ძალიან ბევრი ხა ამ ყვების იმაში რომ ხშირად ვარდება ხოლმე ეგეთი ვიდეოები და ძალიან ბევრი ბავშვია მართლა აი ესე დაზიანებული ამ მარაჯანსაღის საკვებით და ეს მშობლები ზოგი ცოტა ისე, ზოგი ცოტა უფრო მეტად გულისხმიერად ცდილობს უკვე რომ მოუგვაროს ეს პრობლემა ბავშვს. მაგრამ ისე არის დიეტაზეც რო ვერ სვავენ, ესე კარგი გაგიხდეთ. ხორციც რო თქვა არ უყვარს და ნაგეთში ხორციც არისო, პურიც არისო რაღაცა და თან გემრიელად ჭამს და დავაეჭამე. კი და ზოგს შეუძლია რომ ასევე თუნდაც ეს ლანჩბოქსები კარგი ძალიან მივესალმები მართლა კარგი იდეა და გაატანოს და აი იქ იკვებებიან მართლა ძალიან საკვებით. ეს კუჭი ნაწლავის პრობლემის ძალიან ბევრს აქვს. ყაბზობა ძალიან ხშირია. ბავშვებში უკვე 2 წლიდან 3 წლიდან უკვე ძალიან ხშირია, იმიტომ რომ ვერ იღებენ საკმარის რაოდენობით ბოჭკოს, სითხესაც და აი კვების რეჟიმს უნდა მართლა ესე გაწერა და უნდა მიყვე და მიაწოდო ეგ ყველაფერი. რაც უფრო ხო რა დიდხანს მიყვები მიაჩვეო რომ მე რაც ამ სიტუაციაში ხორება იქნება. რომ მე უკვე თვითონვე გაუადრებ ეს პროცესი. რაც მიჩვეულია იმას გააკეთებს სულ რა სიტუაციაში წა უნდა მოხდეს ხორების განმავლობაში. ამიტომ სწორს მივაჩვიოთ. ასევე იცი როგორი პროდუქტებზე მინდა გავამახვილოთ აი ეს 3-3 ჩამოთვალე თქო, იმიტომ ვამბობ რომ უფრო მარტივია თქვენთვისაც და მაყურებელიც უფრო მარტივად მიხვდება ხოლმე. 3 პროდუქტი, რომელიც პოპულარულია და თითქოს არ არის ძალიან მავნებელი, მაგრამ რეალურად აი ბავშვმა არ უნდა მიიღოს. აი ნაგეთსი იყო ერთი მე შემია პირველი ყველაზე ცირება და ნანატები არის ახლა უშაქრო, ხილის შაქარს თუ არ ჩავთვლით, არის ესეთი და შეუძლია მშობელს შეიძინოს ანუ ასევე გრანოლას დავასახელებ. ესე შეიძლება ნუ გააჩნია აქაც რაოდენობას და ბალანსს. აქაც რაოდენობას და ბალანსს, თუმცა ეგეთ შაქრის შემცველია ჩვეულებრივ. თუ არ უნდა რომ მშობელს ყავდეს დამატებითი შაქრის შემცველ პროდუქტებზე, მაშინ ამას უნდა მიაქციოს ყურადღება ნამდვილად და წვენები, იოგურტები, გრანოლა. ეგ სწორი თქვი რა, ახალი გამოწურუნე აი რაღაცა ეხა დაუწურე ფორცოხანი წვენი აი დანი რაღაც მხრივ ჯანსაღია და არაუშავს, მაგრამ აი ბევრად უფრო დიდი ზიანი მოაქვს ვიდრე დადები. და მე წაკითხული მაქვს სტატია საკმაოდ რომ აი ADHD სიმპტომები აქვს ბავშვებს, ასეთ ბავშვებში აი ეს ზედმეტად კბილზე დამოკიდებულება ამწვავებს ამ სიმპტომებს, თურმე იმდენად აი ცუდი შედეგები მოსდევს ამ შაქარზე, ზედმეტად მიჯაჭვულობას შაქარზე, რომ რეალურად ბავშვებს ჩვენ ვართმევთ ბედნიერების შეგრძნების აი რეალურად რა იმდენად მოქმედებს ბავშვის ხასიათზე და ქცევაზე, კბილის ზეგავნის ქვეშ როცა არის, უცბად აფეთქდება ეს ბავშვი კარგ ხასიათზეა და მეორე წუთს აი ძალიან რადიკალურად სხვა ბავშვი ხდება ხასიათში. და მე დამიჭერი რაღაც მომენტებში ჩემ შურშიც ესეთი რაღაც და როცა უფრო ბალანსირებულად მიდის ხოლმე ჩვენი დღის მენიუ, უფრო სტაბილურად არის ემოციურად. ეგო ვიდრე როცა აი ცოტა მეტი შოკოლადია თქვენი რომ მოუვა მე ისე ხო ანუ ჩვენთვის ძალიან შესაძლებელია იმიტომ რომ და გიჟივით არის იმდენად იშვიათად ჭამს მაგას რომ თუ ცოტა რაღაც ძალიან იჭნევა ხო და ვის პატარა სრულად ესე არის ახლა არ ვიცი ხა იქ რა მდგომარეობა ხასიათის როგორ არიან მაგრამ აი ჩემ პატარასთან დამიჭერი ესეთი ამბავი კვერცხზე აი გამახსენდა კითხვა რომელიც დამეწა კვერცხი რატო მახსოვს ესეთი რაღაცა ალბათ რაც ზოგადი იყო არადაწერილი სიბრძნე რო ამბობენ ხოლმე რომ კვერცხის ჭამა არ შეიძლება ღამე ანუ საღამოს ეს რეალურია თუ ანუ მე ყოველთვის ვიცოდი რომ ეს არ უნდა მექნა ფორთულია მე ესეთი პასუხი მქონდა მოსმენილი კვერცხთან დაკავშირებით შეიძლება იყვნენ ადამიანები და მეც გამიგია კონკრეტულად იმ ადამიანისგან რომ კვერცხს ვერ იდები ღამე იმიტომ რომ კუჭი მიმძიმდება და შეიძლება მათთან იყოს მართლა რაღაც ესეთი რაღაც ან ცილის მიღება ან კონკრეტულად გულთან უფრო აქვთ ხოლმე ეს დამოკიდებულება ეს ადრე იყო ანუ ადრე ალბათ ამბობდნენ ეს ქოლესტერინის მატებს კვერცხი და დღეს მე მგონი ქოლესტერინი ალბათ შეიძლება იმდენად უკავშირებდა რაღაცნაირად კვერცხთან სხვა რაღაცა იყო მიზეზი და უკვე კვერცხთ ბრალდებოდა ესე რომ ვთქვათ ეს უფრო მეტად ვიდრე ზოგადად ეგეთ რამე არ მსმენია მაგრამ ისე კვერცხი ანუ კვერცხი საუზმესთან არის ასოცირებული ყველა ადამიანში ისე რა იშვიათი თუ ადამიანი რომ აი კვერცხი საღამოსაც უყვარდეს თუ კვერცხს ჭამს ძირითადად მეც მაგათაც ძირითადად სუდნით თუმცა ისე მიყვარს რომ საღამოსაც მიჭამია და არაზოს არ მქონია მანდ იქნება სავარაუდოდ
გააჩნია რასთან შეჭამ და მე რამდენ შეჭამ რომ ხო რაღაც ძილთან ახლოსაც თუ ამით უმეტეს რაღაც 1 საათით ადრე კვერცხი, პური, ყვენი, კიდე რაღაც ბოსტნეული რაღაცა თუ ჭამე შეიძლება გაგიჭირდეს მონენება და რაღაც თორე ისე რაღაც კვერცხი საღამოს ეს შეიძლება სროდუნებელი ბოსტნეულმაც გამოიწვიოს რაღაც ხო ძილნის წინ ახლოს ან გაგბეროს ან რაღაც და ესე რომ არ შეიძლება კვერცხი საღამოს ბავშვის რამდენი ხნით ადრე უნდა ვაჭამოთ დაძინებამდე უფროსებზე ნუ ეგეც ახლა ინდივიდუალურია მაგრამ მაინც ეს 3 საათი არის რაღაცა ესეთი ზოგადი რჩევა რომელიც პრინციპში ცუდი არ არის ხა სავსე მუცლით დაძინება მეგონი არავის არ სიამოვნებთ 2 საათი მაინც ბავშვის შემთხვევაში იმიტომ მე რამდენადაც ვიცი ახლა მეც დამიანე პატარა რო იყო და ეხაც გვემართება ხოლმე არ ვიცი შეცდომას დავარქმევთ თუ არა ხო ახლოს ჭამს ძილთან აი ეს ძილის წინა ბავშვებს მაწონს და ასე შემდეგ აჭმევდნენ აი რამდენად სწორად მიგაჩნიათ ანუ ბავშვი ზოგადად ინდივიდუალურია როგორ რეჟიმზე მიმდინარეობს ამ ბავშვის კებაება თუ მაგალითად ეხლა დღის განმავლობაში სრულად ვერ დაკმაყოფილდა ეს ბავშვი მე იძულებულია მშობელის და ბავშვსაც ხო შეიადა ეხლა ვერ დააძინებ შიერს რომ გვიან საათებში მიიღონ კვება ან ძილიდან გამომდინარე ეს რეჟიმი როგორ არის ხო მაგრამ მაწონი ყველაზე მსუბუქი და უნებელი პროდუქტია ჩემი აზრით თუ შებერილობას არ იწვევს ბავშვებში ჩემი პედიატრისგანაც მქონდა ესეთი რეკომენდაცია რომ რაღაც საღამოს მსუბუქად იმიტომ რომ ჩემი პატარა ნაყდებოდა დღის მანძილზე კარგად და საღამოს ხოლმე ესე მაწონი ხაჭო და რაღაც ესე ვასრულებდით ხოლმე კვებას და შეიძლება სხვასთან სხვანაირად იყოს მაგრამ ალბათ 2 საათიან შუალედს მე მართლა მაინც გავცემდი ამის რეკომენდაციას რომ ესე სავსე კუჭით დაძინება მაინც ალბათ შეიძლება ერთხელ და ორჯერ არ შეაწუხოს მაგრამ მე დროთა განმავლობაში რაღაც დაგროვდეს და იმიტომ რომ ეხა ისე არის გაზრდილი ეს მუცლის ტკივილიც ბავშვებში და რაღაც ეს კუჭნაწლავის პრობლემებიც რომ შეიძლება მართლა მე გამოიწვიოს პრობლემა. თან რას მიირთმევს გააჩნია. ცოტა გადმოუწიოთ უნდა ადრე, თორე დინის ჭამა ისედაც დავაკვირდი, აი დინის რო იღვიძებს თითქოს აი შეიძლება არც თამაში არ უნდა. სამშეულია დილით რომ გაიღვიძებს პირველი საუზმეს ითხოვს ხოლმე. აი მეც ეგრე ვარ და სანდო ჩვენ სოღარში ძალიან გვიყვარს საუზმე. და დამიანე ძალიან დიდი ხანი არ უნდა ბაჭამა. და აი მე კარგად ჭამს და თუ ცოტა ნუ დავაძალე რა მაინც გავუკეთე დავშვი და თუნდაც ორი რაღაცა მოკენკა მე უკვე თელი დღის განმავლობაში შეიძლება გასტროენტეროლოგმა უფრო მოგცეს სწორი პასუხი ამასთან დაკავშირებით. არა მგონია გასტროენტეროლოგებიც კვების იმაზე თუ კონკრეტული პრობლემა არის მაგ შემთხვევაში კი მაგრამ ისე ამას ნუტრიციოლოგების უკეთ არავინ არ გასცემს მსგავს რჩევებს. კარგი პრინციპში თქვენი გადაცემას რატო გადავეკიდეთ თითქოს ტელევიზორში ვსივა. ეპიზოდი დასასრულს უახლოვდება და ბოლო ორი კითხვა მაქვს ასეთი და ორივე თუ გამცნუ ორივე რა ახლა შენ სანდრო შენ ერთი შვილი ყავს და მეტი არიცი და აი ჩვენ სტუმარს მე არა ერთი შვილი ყავს მაგრამ შეხება გაქვს ბევრთან. ყველაზე უცნაური კვებითი ჩვევა რაც გინახავს ბავშვებში ან ბავშვში. ერთი ეს არის აი არჩევითი კვება ზუსტად ამას დავასახელებ და კიდევ დავასახელებდი აი გამოყოფა რო ახასიათებთ აი თქვენს ახსენეთ ეხლა ეს რო გამოყოფს თებშიდან ამას და აი ესეც აი სენსორული განვითარების ეტაპია როგორც მაქვს ინფორმაცია მოძიებული და ბუნებრივია ნამდვილად ბავშვებში სხვადასხვა ჩვევები არის მაგალითად ბავშვებში ზოგს უყვარს რაღაც სხვადასხვა ისეთი თითქოს შეუთავსებელი პროდუქტების ერთად მიღება ზოგს ქონიათ თუნდაც ცარცრო ჭამს და რასთან არის საკავშირებული ახლა ხო ზუსტად არ ვიცით და არის ესეთი რაღაცეები ყველას ინდივიდუალურად ახასიათებს ჩემ პატარას მაგალითად შეუძლია რომ აი მაგალითად აქეთაც პური ეჭიროს აქეთაც და ისეთ გემრიელად ჭამოს თითქოს რაღაცა აი სხვადასხვა რაღაც პროდუქტებს მიირთმევდეს და ისეთი ბედნიერი იყოს და ნუ ხო ესე უცნაურობა მისი სახასიათო ისეც ხვი სახასიათო ყოველთვის ცდილობს რომ აი პური ყვენი კიტრი მაგალითად პურს რო ჩაიდებს ან ჩვენ ვაძანებთ რომ კიტრიც ჩაიდოს ან ყვენიც რო ერთ პურსო ჩაიდოს უნდა რომ გადაყლაპოს ანუ არ შეურიოს პროდუქტი მერე კიტრი ჩაიდოს მერე ყვენი რომ აი ეს შერევა რაღაცა არ მოწონს პური ბავშვებს უყვარს პური ხო ისე ერთ-ერთი ყველაზე ის და აი შეუძლია რომ ვაშლიც მინუსსაც მიაყოლოს ეს პური და აი მართლა
ჩემი ბავშვობა მახსენდება მქონია მეც რაღაც ეგეთი პური მე ხოც ესე მიყვარს ზუსტად მე პურიც საქართველოს ოჯახში ისეთია რა 10-დან 9 ოჯახში პური თან კაი პური გვაქვს ემოციური კავშირი გვაქვს რაღაცნაირად პურთან თითქოს და აი ახლა კი არ არის ჯანსაღი თონის პური მაგრამ მაგას რამე ჯობია ჩემთვის არაფერი მიყვარს სხვა პურზე ეს მე ყველა პური მიყვარს ყველა პური მიყვარს ყველა პური კარგით რა რჩევას მისცემ ბოლოს მშობელს რას უნდა მიაქციოს ყველაზე დიდად მნიშვნელოვან ყურადღება რა გაითვალისწინოს აი რა მერჩევა დაუტოვოთ მაგალითად ალბათ ეს რომ იყვნენ თვითონ პირველ რიგში მშვიდად და მათი ინდივიდუალური ეს რაც ხდება თან პატარასთან დაკავშირებით არ ნიშნავს რაღაც თუ ცოტა ისე გადაუხვიას და ვერ არის არ ნიშნავს რომ რაღაც ისე ვერ მიმდინარეობს და პირიქით უფრო უნდა მობილიზდეს უფრო მეტი შემართებით და მოთმინებით შეიძლება რთული სათქმელი ეს რაც სათქმელი რთულია მაგრამ ნამდვილად მოთმინება არის აუცილებელი ასევე არ დავაზაოთ ბავშვებს ყვება და საერთოდ არაფერი მიზნებელობას მივყვეთ ესე რომ ვთქვათ და კონდეს ასევე რეჟიმი და რუტინა ბავშვს. ყველაზე კარგი რჩევები ეს მექნებოდა მშობლებთან და ჩემ თავთანაც პრაქტიკაში უფრო მეტად დავხვეწავდი. კი, ნამდვილად. ასევე ალბათ რაც ახლა ამდენი ვისაუბრეთ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვქონდეს კარგი კვებითი ჩვევები, რასაც ბავშვი აუცილებლად განსაღი ფსიქიკაც მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, რომ ჩვენ გქონდეს და ბავშვებსაც გადავცეთ ეს, რომ რა თქმა უნდა. შეხედავს შვიდ გარემოში ცხოვრება და ასე შემდეგ, ნუ ეს უკვე ძალიან კარგია და აუცილებლად უნდა ვცადოთ ყველამ. მე მგონი თან მithumetes დღევანდელ რეალობაში, როცა ამდენი ინფორმაცია გვაქვს და ვიცით, რომ ჩვენი მშობლებით შედარებით მეჩეს თომას უშვებდნენ, იმიტომ რაღაცები არ იცოდნენ, ეხლა ჩვენ მათ მაგალითზე ვისწავლოთ. ჩვენ ასაკში უფრო კვებითი დარღვევები და ეს არის ზუსტად იმ ბავშვობიდან გამოყოლებული ეს ერთ დღეში არ ხდება, ესე ნელა-ნელა იწყება და ეს არაჯანსაღი დამოკიდებულება საკვებთან და ისედაც ახლა არ გვაკლია უკვე პანდემია ეს იმსუქნეს და ამიტომ ჩვენი თაობა ეს შვილები მაინც უნდა გავზარდოთ ისე რომ რაც შეიძლება ნაკლები დამოკიდებულება გქონდეთ არაჯანსაღ საკვებთან და ჯანსაღი დამოკიდებულება გქონდეთ აი ესე ჩვენგან ესე რომ ვთქვათ ვუბოძოთ ეს კი მედით და მაგაზე კარგს არაფერს არ ვუბოძებთ ნამდვილად ეგნერ თვითონ გაარჩევს თავს ნამდვილად ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო თემა იყო და წინსვლას გისურვებ შენ საქმიანობაში დავტოვებთ ჩვენ ამ ეპიზოდის ქვემოთაც სანდროს ინსტაგრამზეც დაითაგება და ასე შემდეგ აუცილებლად გაყევით ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს და მინდა რომ ბევრი წარმატება გქონდეს და ცნობადობა მესი მადლობა კიდევ ერთხელ დაპატიჟებისთვის და ვიმედოვნებ რომ ნამდვილად ნაყოფიერი იქნება მშობლებისთვისაც და მშობლებისთვის პირველ რიგში. მადლობა და დროებით. კარგად.